ქვეყნის მასშტაბით 1000-ზე მეტი მეფუტკრე გადამზადდა სწავლება გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის სოფლის განვითარების სააგენტოსა და საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანების ორგანიზებით გაიმართა. ტრენინგებში მონაწილეობდნენ მეფუტკრეები საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. სწავლება მეფუტკრეობის დარგის სპეციალისტებმა ჩაატარეს. ყურადღება გამახვილდა ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ხელს შეუწყობს ზოგადად თაფლის ხარისხის გაუმჯობესებას, მათ სამეწარმეო საქმიანობას, დაავადებებთან ბრძოლას და რაც მთავარი არის თანამედროვე მიდგომების დანერგვას მეფუტკრეობის დარგში. კარგი არის მეფუტკრისთვის, იმიტომ რომ ღრმად შეისწავლიან საფუტკრეებს, სად რა პრობლემები იქნება, ესეც ეცოდინებათ. მივიღეთ თანამედროვე განათლება, როგორ ვებრძოლოთ მაგალითად ვაროას და სხვადასხვა დაავადებებს. წარმატებას მივაღწიეთ, ფუტკარიც უფრო გავამრავლეთ და თაფლიც ეკოლოგიურად თავისთავად სუფთა მივიღეთ.